ვიზუმი მოსვლა, ეს მახსოვს რაღაცა რეპლიკა იყო, რომ ჰაერივით გვჭირდება მოკლედ რა და მართლა ჰაერივით გვჭირდება, იმიტომ რომ მარტო ჩემს გარშემო, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრ ხალხთან აღარ მაქვს კონტაქტი, სხვა ქალაქში ვცხოვრობ და ბავშვები და ნუ მოკლედ ძალიან რაღაც ჩემ ცოტა ისეთ იზოლირებულ იმაში ვარ, ცხოვრების სტილს შეჩავჯექი, მაგრამ აი ნახეთ, აბსოლუტურად ყველამ ისარგებლა ამ სიკეთით. თუ ჯანმრთელობის კუთხით, თუ რაღაცა პატარა სამუშაო, რომელიც ყველა ადამიანს სჭირდება დღეს საქართველოში, იმიტომ რომ ნუ ძალიან ეკონომიურად ყველას უჭირს. უმრავლესობას ყოველ შემთხვევაში ნორმალურ ხალხს, რომელიც არ არის რაღაცა დიდი ბიზნესებით, ან არ არის რაღაცა მიწეპებული დღევანდელ მმართველ გუნდზე, ყველას სჭირდება, იმიტომ რომ ყოველ დღე მე რო შევდივარ მაღაზიაში, ვგრძნობ როგორ ძვირდება პროდუქტი, ხო? ეს ეკონომიკური მიმართულებით, ჯანმრთელობის კუთხით. ელემენტარულად გადაარჩინეს შვილები, აი ესე მარტივად გაიღეს ბილეთი და წავიდნენ და შვილები, დედები, ცოლები უამრავი.